მოგესალმებით, მეგობრებო, ჩვენ YouTube მაყურებლებო. გამარჯობა. მოგესალმებით. ეხა მოგიყვებით ყველაფერს, რისთვის შევიკრიბეთ. 1 2 3. პირველ რიგში გაგეცნობით, ვინც არ მიცნობთ, მე ვარ ანუკი, ღონისძიებების მენეჯერი და ბლოგერი ამ მიმართულებით. როგორც იცით, ჩემს Instagram, Facebook და სხვა პლატფორმებზე აქტიურად ვყვები ქორწილების შესახებ და სხვადასხვა მომსახურებების საჭიროების შესახებ გიყვებით. გადაწყვიტეთ, რომ ჩაგვეწერა YouTube გადაცემა, სადაც უფრო დაწვრილებით ვისაუბრებდით ესეთ თემებზე. გამარჯობა, მე თანა წამყვანი ვარ ანუკის, ამ მომენტში ვარ ანუკის მარკეტინგი. ქმარი. მარკეტინგი და ქმარი. ეს არის ჩვენი ახალი წამოწყება, რუბრიკა, სადაც ჩვენ განვიხილავთ რატომ არის საჭირო ესე თუ ის მომსახურება ქორწილში და რატომ არის აუცილებელი. რუბრიკის მიზანია ადამიანები, რომლებიც გეგმავენ ქორწილს, გაიგონ ადამიანების საჭიროება ქორწილში და სწორად შეარჩიონ და დააკომპლექტონ პერსონალი. მე ვარ ცოტა უხერხულად, იმიტომ რომ წამყვანი ვარ და ძირითადად მე ვლაპარაკობ და სხვებს წარვადგენ, მაგრამ დღეს მე ვარ მოწეული სტუმრის როლში. აქედან გამომდინარე, ცოტა ნაკლებს ვისაუბრებ რა და შესავალს მაინც გავუკეთებ, რომ ეს ორი არაჩვეულებრივი ადამიანი, რომლებმაც მომიწვიეს ეხა აქ ჩვენს გაცნობას გავუმარჯოს. დღევანდელი ჩვენი სტუმარია წამყვანი გიორგი გასპარიანი, ჩვენი მეგობარი და თავის საქმის ნამდვილი პროფესიონალი. ვიტყოდი ესე. როგორც მიხვდით, დღეს ვისაუბრებთ წამყვანის როლზე ქორწილებში, ამაში გიორგი დაგვეხმარება, გაგვიზიარებს თავის გამოცდილებას, ჩვენ აქედან თავს დავესხმებით კითხვებით და მე მგონი თქვენთვის ძალიან სასარგებლო ვიდეო გამოგვივა, მათთვის ვინც ეხლა ეძებს წამყვანს, ქორწილს გაგმავს, ან სამომავლოდ რამეს აპირებს ამ მიმართულებით. გიორგი, პირველ რიგში დაგხვდებით. დაგხვდებით აუცილებლად მეც. Okay. პირველ რიგში მინდა გკითხო, როგორ მოგწონს ამ გადაცემის იდეა და დაეხმარება თუ არა ხალხს სწორად დაინახოს ადამიანების როლი ქორწილში. დია ძალიან მომწონს, ანუ კი ბროდამირეკა და თუ შეგიძლია რომ ჩვენი სტუმარი იყო, ანუ არ დავამთავრებინე. კითხო რა ეგრევე, იმიტომ რომ მგონია რომ ამ თემებზე ზოგადად არ არის საკმარისი ინფორმაცია. ანუ შე რომ მოგინდეს რომ მოძებნო თუნდაც YouTube-ში ან დაწერილი ბლოგი ამ საკითხზე, დიდი ალბათობით ვერიპოვი. რაც შეუძლია ამ გადაცემას არის ის, რომ მოიტანოს მეტი ცნობადობა და გააზრება ამ საკითხის მიმართ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი შეხვდრია, რომელმაც საიდანაც გაიგო, რომ აი გიორგი კარგი წამყვანია, მირეკავე და აი საერთოდ რაში ჭირდებით ღონისძიებას, რატო მოვდიხეთ, არ არის პრობლემა. შემიძლია ამ საკითხზე ბევრი ვილაპარაკო და 9 ჯერ გავცე პასუხი. თუმცა ალბათ წინასწარ ოდნა უფრო მომზადებულები რო იყვნენ ხოლმე, უკეთესი იქნება, იმიტომ რომ დროს არ დავკარგავთ. კეთილ საქმეს ემსახურებით, რომელიც მეც დამეხმარება და ჩემს კოლეგებს წამყვანებს და ასევე თქვენც დაგეხმარებათ, იმიტომ რომ ჩემი აზრით ჩვენი საქმიანობა არის ერთმანეთთან ტანდემის სინერგია, სინთეზი, იმიტომ რომ ერთმანეთს ვეხმარებით და ერთმანეთს გარეშე ზოგადად ძალიან გვიჭირს ხოლმე საქმის შესრულება. მეც მინდა რომ კითხვა დაგისვათ, ჩემო თკბილო გვიტებო, საიდან გაჩნდა ეგ იდეა, რომ თქვენ ჩაგეწერათ ეს გამოშვება და პლუს რატო წამყვანით, რატო იყებთ წამყვანით? ბევრი ფიქრი იყო ამ იდეაზე. საერთოდ ბლოგინგის საქმიანობას, ესე რომ ვთქვათ, ამ მიმართულებით ვეწევი დაახლოებით 2019 წლიდან, თუ სწორად მახსოვს, პანდემიის დროს უფრო აქტიურად ვიყავი და მე ნუ ცოტა რა თქმა უნდა რაღაც პასუხობა შეინიშნებოდა და წელს მოკლედ ძალიან გავაქტიურდი ამ კუთხით Instagram-ის მეშვეობით განსაკუთრებით და ვხედავ რომ ხალხი მისმენს, ვხედავ რომ ხალხს აინტერესებს და აქედან გამომდინარე მივხვდით რომ რილის ფორმატი, ეგრეთ წოდებული Instagram რილის ფორმატი და TikTok-ის ფორმატი არ იყო საკმარისი იმ ინფორმაციისთვის, რისი გაზიარებაც გვინდოდა და ჩავთვალეთ რომ ხალხს მეტი რამ უნდა ცოდნოდა და ამისთვის უფრო რაღაცა დიდი მასშტაბი იქნებოდა საჭირო. საჭიროება არის რომ ამ კუთხით ვიღაცა მისაუბროს, ვიღაცამ გააცნოს ადამიანებს თავი და ვინ თუ არა ჩვენ მოკლედ დავასწარით მე მგონი ყველას. აი ამ თქვენს წამოწყებას გაუმარჯოს. გაუმარჯოს, გაუმარჯოს. როგორც გიომ აღნიშნა, მოკლედ ჩვენი მთავარი მიზანი კიდევ ის იყო რომ ამ სფეროში ცნობიერება გვემაღლებინა და ვიცით რომ საძიებო სისტემა საკმაოდ რთულად მუშაობს და გიომ ძალიან კარგად თქვა რომ ზოგმა ისიც კი არის ის საერთოდ წამყვანი ვინ არის და რას აკეთებს, არა
თუ სადიპოვოს და ვინ აიყვანოს, არამედ ჯერ კიდევ ვიქტრიალებთ, რომ გავიგოთ მისი საჭიროება და მე სხვათშორის ძალიან მიხარია, რომ ეს ტენდენცია წამოვიდა და სულ უფრო და უფრო მეტი ადამიანი ხვდება, რომ ჭირდება წამყვანი. მოდი გიორგი გაგვაცნოს თავისი თავი, ვინც იცის ვინ არის გიორგი, დარწმუნებულად ძალიან გაუხარდება მისი ნახვა ეკრანზე და მოდი ვინც არ გიცნობს, გავაცნოთ შენი თავი, მოგვიყევი შენ შესახებ. ძალიან საინტერესო და თვით რეფლექსიური კითხვაა, იმიტომ რომ ალბათ ამდენი ხნის მერე უნდა მესწავლა. ამ კითხვაზე ალბათ სტანდარტული პასუხი უნდა მქონდეს ამდენი წლის მერე გამომშავებული, თუმცა მე მგონი ძალით არ ვიმახსოვრებ, იმიტომ რომ მე მომწინდება ერთად იუზა საუბარი და ესე რაღაცა თავისუფალ ფორმატში ვსაუბრობ ხოლმე ჩემზე. გიორგი 35 წლის ადამიანს გავარ, მაგრამ 29 წლის ვარ. წამყვანი ვარ უკვე მე-6 წელია, ეგრე გამოდის. Ну, პანდემიური წელი შეგვიძლია ნახევარი წელი გამოვაკლოთ. წამყვანობა დაიწყე სრულიად შემთხვევით. არასდროს არ ფიქრობდი, რომ გავიზრდებოდი და გავხდებოდი წამყვანი. ფეხბურთელობა და კოსმონავტობა მინდოდა. ეს ისტორია არ ვიცი, რაც არ უნდა ვიცნაურიყო, საკმაოდ დიდი ხანია ვიცნობდი ერთმანეთს, მაგრამ აი საიდან დაიწყე, არ ვიცი. ფეხბურთელობა მინდოდა ძალიან. იქამდე კოსმონავტობა მინდოდა, რაღაც პერიოდი ერთდროულად ორივე მინდოდა, მაგრამ მე მივხვდი, რომ რაღაცნაირად ან ერთი ან მეორე და მამერე არც ერთი არ გამოვიდა. მაშინ გავხდებოდი რომ რამე ეგეც პროტოკოლისთვის დავაფიქსირებ. ხო და ეხა უბრუნდები ჩემს ფორმატს. უმეტესობა წამყვანი, ვისაც მე ვიცნობ კოლეგა, იწყებდა წამყვანობას, იმიტომ რომ სწავლობდა ან თეატრალურ უნივერსიტეტში, ან იყო ანიმატორი ბავშვთა გასართობ ცენტრებში. ან ორივე ერთად, ხშირად ორივე ერთად, ანუ დიდი ოვერლეპია ამ ვენის დიაგრამებში. ჩემ შემთხვევაში ეს ბავშვთა გასართობ ცენტრი არ ყოფილა. არც თეატრალური უნივერსიტეტი ყოფილა, ანუ ძალიან ცოტახანი ვიყავი ორი უნივერსიტეტის თეატრალურ დაში, თუმცა ვერ ვიპოვე იქ ჩემი თავი. ესეთი გადახრა მომენტი იყო, გეთქვით, ანუ ტურისტულ კომპანიებთან, ძირითადად კორპორატიულ ტურიზმს, ტურიზმის სფეროში ვინც იყო, მათთან მქონდა ხშირად თანამშრომლობა. ერთჯერადი მომსახურების გაწევა, მაგალითად, ანუ ანიმატორი არ ქონდა ყველაფერსაც, უბრალოდ ამ შემთხვევაში არ გიწევდა კოსტუმირება, მაქსიმუმ რაღაცა ქართული ეროვნული ჩოხით გამეხვიდოდი და ხვდებოდი ტურისტებს. მე ესე მოხდა, რომ რომელიღაც ერთ-ერთ ესეთ ივენტზე რაღაცის წაყვანა ჭირდებოდათ, მინი კონფერენციის თუ რაღაცა შემაჯამებელი, გალავახშამი კი არისო, აი უბრალოდ 15 წუთში რაღაცის შედეგები უნდა წაკითხა და უცებ ისე მოხდა, რომ მე ვიცოდი სამივე ენა. ქართული, ინგლისური და რუსული სამივე იყო საჭირო და ესე მიკროფონი უცებ მომწეს რა და გავიდნენ რა. ანუ მე ავიღე მიკროფონი და წავიყვანე ეს ყველაფერი, საკმაოდ დიდი სიამოვნებაც მივიღე. ალბათ ნარცისი ვარ, შინაგანად და ყურადღების ცენტრში მომწეს ყოფნა, ნუ ეს ხუმრობით რა თქმა უნდა, თუმცა მე მგონი კარგად გავარჩი თავი და ამის მერე გასული იყო რაღაც პერიოდი, რამდენიმე თვე რომ მოგატყუოთ და უცებ ამერიკას და მითხეს ესეთი რაღაც ქორწილი გვაქვს ამ და ამ თარიღში, თქვენი ნომერი მოგცა ერთ-ერთმა გიდმა და წაიყვანს თუ არაო. და ანუ საუბრიდან ჩანდა, რომ ეგონათ, რომ რაღაც გამოცდილება მქონდა ამ სფეროში და მეც რა თქმა უნდა კი მეთქი, აი გადავამოწმე თარიღს და გეტყვით და დაახლოებით 2-3 საათი ამ საკითხზე ფიქრობდი რა და მე გადავწყვიტე, რომ რახან ესეთი რაღაცა რეკომენდაციას მიწევენ, თან ძალიან კარგი გიდისგან იყოს რეკომენდაცია. ვავიღე ეგ შეკვეთა, შევხვდი წყვილს, მოემზადე, მაშინ ახლა რაღაც არც კითხვარები მქონდა შემიშავებული, არც მოდელი, უბრალოდ აი ესე ინტუიტიურად მივიყევი პროცესს და ჩათვალე და სამყარო ნიშანი მოგცა. კი, კი, იმიტომ რომ პირველივე ივენცე ესე მოხდა, რომ წვილმა და სტუმრებმა არ გამიშვეს ქორწილიდან და მთხოვეს, რომ დავრჩენილიყავი, არ დავრჩი რა თქმა უნდა, პროფესიონალიზმი არ დამიკარგავს პირველივე დღიდან, თუმცა ეს იყო ჩემთვის ნიშანი, რომ რაღაცას კარგად ვაკეთებ. დაახლოებით ორ კვირაში ამერიკას უკვე მეორე ქორწილზე რა და ჯამში იმ პირველ წელს დაახლოებით 7-8 ქორწილი ჩავატარე და მე უკვე სააგენტოები გავიცანი და იმის მერე უკვე მეტი და მეტი შეკვეთა წამოვიდა. ესეთი კითხვა მაქვს შენთან. რა როლი აქვს წამყვანს ქორწილში? და რით განსხვავდება თამადისგან? ძალიან საინტერესო კითხვაა. ალბათ ყველა კითხვაზე მაგას ვიტყვი, იმიტომ რომ მაფიქრებს რაღაცა. კი, ჩვენც ეს კითხვები ჯერჯერობით, რადგან პირველი გადაცემაა და შენ ხარ ამ გადაცემის ესე რომ ვთქვათ გამხსნელი და პირველი. მეკოლე. რადგან პირველი გადაცემაა, კითხვები არის ჩვენ მიერ შედგენილი, რაც აი მომხმარებლისგან ხშირად მოგვისმენია, აი კომენტარი დაუწერიათ, ან წვილს უკითხავს არის თუ არა ამის საჭიროება. ჩემთანაც თუ გექნებათ პირდაპირ კითხვები, დაწერეთ ვიდეოს ქვეშ და
და ერთ ფოტოში თქვენ წარმოიდგინეთ Google-ის აკაუნთი მაქვს, რომელიც შემოვალ და ჩემი სურათიც არის და დაგიწერთ პასუხი. დაგიწერთ. ხო, ოღონდ 2 წლის მერე შეიძლება დამოუკიდებლად გაკეთება, ეხლა ალერტი მექნება და ყენ დასაბსკრაიბებულები მყავს და notification bell-იც მონიშნული მაქვს, ანუ და თქვენს გირჩევა subscribe-ი გამოჩნდება. აი, დავა subscribe-ოთ და გამოვიწეროთ არხი მეგობრებო. გვითხარი რა, რატომ გჭირდება წამყვანი ქორწილი? მე მეგონა რომ აი ამის არიან წამყვანები, რომლებიც თამადობას არეკარებიან, არიან წამყვანები, რომლებიც თამადობას ითავსებენ საჭიროების შემთხვევაში. მე მეორე კატეგორიის წამყვანი ვარ, იცით ძალიან კარგად. პირიქით მიხვარს, როდესაც გარდა გასართობი პროგრამისა, თამადობაც მიწევს, იმიტომ რომ ყველაფერი შემთხვევაშია პროგრამა უფრო მეტი კონტროლის ქვეშ არის. ეს იმას არ ნიშნავს, რომ მე შეიძლება სიტყვა არ გადავცე რომელიმე მნიშვნელოვან ადამიანს ქორწილში, მაგრამ ეს იმას ნიშნავს, რომ ვიღაცა საათნახევრიან საღერძელოებს ქორწილის დროს უბრალოდ ვერ დაიწყებს და ახალგაზრდებს არ დააკლებათ გართობაც. ალბათ მიხვდებოდით, რომ წამყვანობა შეიძლება მოიცავდეს თამადობას, მაგრამ თამადობის გარდა მასში არის რამდენიმე კომპონენტი. ალბათ პირველი არის ის, რომ ყველა გადასვლა, პროგრამის ყველა კომპონენტი უნდა იყოს თავის დროზე ან თავის დროსთან მიახლოებულ დროს. ამ ყველაფერს შორის რომ მოხდეს მარტივი კოორდინაცია და ამის კომუნიკაცია დარბასთან, ამას ორგანიზატორებისგან წამისულ მესიჯს უბრალოდ მე ვავრცელებ ხოლმე ხალხში და ამას ვაკეთებ ბუნებრივად. ანუ ეს არ არის რაღაცა რუპორში დაძახებული, შემდეგ აეხლა ეს ქვეყნა რაღაც. ამ ყველაფერს უკეთდება შესავალი, ანუ ეგრეთ წოდებული ინტრო, აუტრო და ანუ უფრო შესაფერის ფორმატში ხდება ეს ყველაფერი. თავარი არის კომუნიკაცია, თავარი არის სტუმრების გაცნობა იმ ადამიანების, ვინც ამ ღონისძიების, ამ დღეობის თავარი მონაწილე პირები არიან. ქორწილის შემთხვევაში ესენი არიან, რა თქმა უნდა, მეფე დედოფალი, მათი მშობლები, ოჯახის წევრები. კორპორატიულ ღონისძიებაზე ეს არის პრინციპში ყველა, მაგრამ არის რაღაც გასათვალისწინებელი მომენტები, იმიტომ რომ ყველაზე ხშირად ვინც არიან ჩართულები, არის ძირითადად HR-ები, თუ იმენთ ორგანიზატორები ყავთ ძალიან იშვიათად ისინი, რა თქმა უნდა, გენერალური დირექტორი და ასე შემდეგ. ანუ ღონისძიების ხასიათს გააჩნია. და პლუს, რა თქმა უნდა, გასართობი პროგრამა. გასართობი პროგრამა არის შემდგარი ინტერაქტივებისგან, თამაშებისგან, იმისგან, რასაც ჩვენ შევარჩევთ ღონისძიებისთვის. ეხლა მე ძალიან ბევრი შაბლონი მაქვს, თუმცა როდესაც მეკითხებიან ხშირად მისვამენ ამ კითხვას, რა პროგრამა გაქვთ? ხო, აი შენ გეცინებო, მაგრამ ძალიან ბევრი სერიოზულად მისვას მაკითხვას და ანუ ადრე რაღაცნაირად ცოტა ღიზიანდებოდი. ეხლა მივხვდი, რომ ანუ არის ის ხალხმა და გონიათ, რომ რაღაცა ერთი პროგრამაა, როგორც ცირკი ჩადიხარ და ამ რაღაცა პროგრამას ან თეატრი თამაშობ ხალხთან. ბევრად უფრო კომპლექსურია ამ შემთხვევაში ვითარება, იმიტომ რომ ჯერ ერთი ამ პროგრამას ვადგენთ ინდივიდუალურად ღონისძიებისთვის, ეს იმას არ ნიშნავს, რომ შეიძლება ერთ და იგივე ინტერაქტივი არ გამოვიყენო ორ სხვადასხვა იმედზე. კი, მაგრამ გამოვიყენებ მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ვიგრძნობ, რომ ის იქნება შესაფერისი. და ამ ყველაფერს ვურჩევ. ამიტომ ვერ ვეუბნები წინასთან, იქამდე სანამ არ გავისნობ ადამიანებს და ამ შემთხვევაში უკვე ვუგზავნი კითხვარებს, კითხვარებს მივსერმენ, მაქსიმალურად დეტალური ინფორმაციას ვითხოვ. და რა თქმა უნდა, შეხვედრა მაქვს წელთან, ან ფიზიკური შეხვედრა, თუ ამის საშუალება არის, ან ვიდეოზარი, რომელზეც დეტალურად განვიხილავთ იმას, თუ რას ელოდებიან ღონისძიებისგან, რა კონკრეტული თხოვნები აქვთ, მაგალითად გასათვალისწინებელი რაღაცეები წამყვანთან, და აი ამ ყველაფრის შეკრებით ორგანიზატორებს, რა თქმა უნდა, ამ დიალოგის უნიშნელოვანესი ნაწილია, იმიტომ რომ პროგრამას უკვე ვადგენთ ერთად აუცილებლად. და ანუ ხედავთ, რა გვაქვს მუსიკალურ ნაწილში, რა გვაქვს გასართობ პროგრამაში, როგორი სტილის თამადობა გვინდა თუნდაც, იმიტომ რომ შეიძლება იყოს საჭირო კლასიკური ქართული სუფრა, რომელიც, ნუ, მოგეხსენებათ, ამას არ ჩაურმავდები. არის ერთი ვარიანტი, ერთი არის უფრო ჰიბრიდული ევროპულ ქართული ვარიანტი, როდესაც ძირითადი საძირძელოები ითქმის, და არის ვარიანტი, როდესაც ორი საძირძელოა მთელი სუფრის განმავლობაში, სუფრაც არ ქვია, ყველაფერს უფრო ფურშეტული ვარიანტია და აქცენტებია სულ სხვა რაღაცეებზე გავლებული. მარტივად რომ შევაჯამოთ ეს საკითხი, წამყვანი ორგანიზატორთან ერთად ქმნის ღონისძიების პროგრამას, მასთან ერთად აკონტროლებს ამ ყველაფერს. ძირითადად თუ ორგანიზატორი არის დიდი წარმატება უკვე და ჩემს საქმეს ბევრად ამარტივებს და ბევრად კომფორტულს ხდის და შემიძლია ყურადღება მივაქციო იმ რაღაცებს, რაც უფრო მნიშვნელოვანია ჩემთვის და მისგან რა თქმა უნდა წამოსულ უკავშირს და ფიდბექს უკვე გავიტან, ასე ვთქვათ, ხალხში და ცვლით მე ამ პროგრამასაც, იმიტომ რომ ცოცხალი არსებას ავით არის, შეიძლება იმპროვიზაცია გიწევდეს და ასე შემდეგ. ანუ კომუნიკაცია სტუმრებთან იმისათვის, რომ თითოეული მათგანი გზნობდეს თავს ამ ყველაფრის მონაწილედ და არა რაღაცა ცალკეულ მდგომ პიროვნებად,
გასართობი პროგრამა, რომელშიც იქნება ჩართული ის ადამიანები, რომლებსაც ექნება სურვილი, იმიტომ რომ ძალით არავის არ ვაძლევს ამ პროგრამასაც ერთად ვადგენთ და როგორც თქვი, თამადობა, თუ საჭიროა თამადობა და თუ თამადა არ ყავთ, ამ როლსაც მე შევასრულებ თუ ამის სურვილი. ცოტა გზლად ვლაპარაკობ, მეგობრები, შეგიძლიათ YouTube-ის ლინკი შეაგდოთ subtitles.org-ში, ამოიღოთ სუბტიტრები, შეაგდოთ ChatGPT-ში. შემი მოკლედ თქო. ან კარგად გადახვედი თემაზე და შემდეგ კითხვასაც, ესე რომ ვთქვა, თემატურად მოვაყოლებთ, ანუ ახსენე რომ აი ორგანიზატორთან ერთად საკუთარ შეად ახსენე, იმიტომ რომ ნუ აუდიტორიამ არ იცის, მაგრამ შენ უფრო მეტად ორგანიზატორებთან გიწევს მუშაობა ძირითად შემთხვევებში და ამის დიდი გამოცდილება გაქვს და თუ შეგიძლია რომ აი მოუყვე აუდიტორიას მაგალითად რა განსხვავება არის, როდესაც წამყვანი მუშაობს გარკვეულ ქორწილზე ორგანიზატორთან ერთად და რა ანუ იმ შემთხვევის შესახებ მოგვიყევი, როცა ქორწილს არ ყავს ორგანიზატორი და როცა უშუალოდ წყვილთან გაქვს შეხება და აი დადებითი მხარეები, უარყოფითი მხარეები მაქსიმალურად გულახდილად რომ ამაზე მოგვიყვე რა გამოცდილება გაქვს ამ კუთხით. შევეცდები ძალიან ობიექტური ვიყო ამ საკითხში, ანუ კი მახსენა რომ მე ძირითადად ორგანიზატორებთან მიწევს მუშაობა და ეს მართლა ასეა. ამიტომ ჩემ თავს იღბლიანად ვთვლი, არიან კოლეგები, რომლებიც თითქმის მუშაობენ მარტო. მეც მიწევს ხოლმე, არანაირი პრობლემა არ არის. თუმცა რა თქმა უნდა, ბევრად რთულს ხდის ჩემ საქმეს, ბევრი რაღაც გაკეთება ხდება გაცილებით რთული. ანუ ცოტა რთული არა, ბევრად რთული, იმიტომ რომ ესეთი შეგრძნება აქვს ხოლმე ხალხს, რომ აი რახან წამყვანი ხარ მოხვედი, ორგანიზაციული საკითხების ნაწილი შენ უნდა შეითავსო. შენ ეს რაღაც დონეზე შეგიძლია, იმიტომ რომ ორგანიზატორის დონეზე თუ კარგი პროფესიონალი ორგანიზატორია, ვერ იზამ ამ პოლიტიკას. თუმცა რაღაც დონეზე შეითავსებ, მაგრამ შენ საქმეს დააკლდება. იმ დროს, რომელსაც მე შეიძლება ვატარებდე წვილის მეგობრებთან კომუნიკაციასა და საუბარში, იმ დროის გატარება მომიწევს იმაში, რომ მოუძებნო პირობითად ბარმენი და იმას უთხრა რომ მოძებნოს მიმტანი და მიმტანმა მოძებნოს სხვა მიმტანი, რომ გამოიტანონ დროულად 5 წუთი ტორდი. პირობითად, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მარტივი მაგალითი ამ პოლიტიკას. მე რო ამას ვაკეთებ, შესაბამისად რაღაცას ყურადღებას ვაკლებ იმაში, რაც ჩემი პირვანდელი ფუნქცია და პირვანდელი პასუხისგებლობის საკითხია. ანუ სტუმრებთან ყოფნა და აი ამ რაღაცა ვაიბის შექმნა ღონისძიებაზე. ორგანიზატორის საშუალება თუ გაქვთ, აუცილებლად უნდა ყავდეთ. ქორწილში კიდევ უფრო მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ თუ ყავთ კარგი ორგანიზატორი, პირველ რიგში ალბათ პატარძლებს მიმართავ, ეხლა პირდაპირ კამერაში გავიხედები და ვეთქვიო. კარგი ორგანიზატორი ნიშნავს იმას, რომ თქვენ წინაღამეს გამოიძინებთ. და ქორწილის დღეს იქნებით გაღიმებული. სულ სხვა რაღაცეებზე იფიქრებ, ველკამი თუ არის, როცა თქვენ ხართ ფოტოსესიაზე, იმაზე არ ფიქრობთ, რა ხდება, იმიტომ რომ ორგანიზატორს ეს ყველაფერი თავისი კონტროლის ქვეშ აქვს და ამ საქმეს სხვა ვერ შეგივსებთ. ანუ თქვენ თუ ამისთვის განაწესებთ თქვენს ნათესავს ან მეგობარს, პირველ რიგში პროფესიონალი არ არის და კარგად ვერ შეასრულებს. ბევრი ჩავარდნა იქნება და პლუს ეს ადამიანი, რომელიც თქვენთვის მნიშვნელოვანი ადამიანია, სანდოა, იმიტომ რომ ანდობთ ასეთ რამეს, ის ვერ ისიამოვნებს თქვენი ქორწილის და ვერ იქნება თქვენს გვერდზე და ვერ გაუხარდება ისე, როგორც უნდა გაუხარდეს ნამდვილ მეგობარს და ახლობელ ადამიანს. თან ძალიან დიდ პასუხისგებლობას კიდებ ჩემი აზრით ადამიანს. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა ესეთი ამომწურავი პასუხებისთვის. დარწმუნებული ვარ აუდიტორია, ვინც აქამდე გამოუყვა, ძალიან დაინტერესდა და პოპკორნით ხელში გვისმენს ახლა. როდის დავამთავრებს? ეს არამარტო ადამიანებისთვის, ვინც ქორწილს გეგმავს, იმათთვის იქნება საინტერესო, არამედ ვისაც ამ სფეროში შემოსვლა უნდა. შეიძლება ძალიან ბევრს უნდოდეს, რომ გახდეს წამყვანი, ან ამ მომენტში ინტერესდება და ძალიან კარგი ბიძგი იქნება და შემზადებული შემოვა ამ სფეროში. აუდიტორიას მინდა რომ მოუყვე, ნუ ზოგადად სამუშაოს დროს, რა თქმა უნდა, ალკოჰოლს არ მივირთმევ ზოგადად. როდესაც თამადობას ითავსებ, შესაძლოა მოგიწიოს ალკოჰოლთან კონდეს შეხება. აი მაინტერესებს შენი აზრი ამ საკითხთან დაკავშირებით, შესაძლოა ფორმალურად გეჭიროს ჭიქა, ესეც ვიცით და გვინახავს ესეთი თამადებიც და წამყვანებს, რომ უბრალოდ ჭიქა უჭირო და არ არის საუდებლო დალევა და უსვამ ხოლმე და აი ყველაზე მეტი დაგილებია. ფიქრობ რომ ყველა წამყვანმა თავისთვის უნდა გადაწყვიტოს ეგ საკითხი, იმიტომ რომ ყველას ინდივიდუალური ორგანიზმი გვაქვს, ზოგი ბევრს დალევს და მაინც ჩვეულებრივად საღად აზროვნებს, ზოგისთვის საკმარისია ერთი ჭიქა და წასულია საქმე. ჩემი პირადი მიდგომა არის ასეთი, მიუხედავად იმისა რომ საკმაოდ კარგად ვსვამ, ხა ვერ ვიტყვი რომ
ძველი თამადავარ რომელიც საპონი და მე 5 ლიტრი საპონი თუ караქი რა შორს ეგ დატოვე ეგრე არ შემიძლია თუმცა 1-2 ლიტრის დაღება ჩვეულებრივად შემიძლია და ნორმალურად ყოფნა მაგრამ როდესაც ღონისძიება მიმყავს ჩემს თავს ამის უფლებას არ ვაძლევ მაშინაც როდესაც თამადავარ იმიტომ რომ აქ არის ძალიან ბევრი რამ რაც არის ჩემი პასუხისგებლობის ქვეშ და მე ამას ვერ გავრისკავ ა როდესაც წვილთან მაქვს საუბარი ამ ფაქტსაც ვეუბნები რომ თქვენ თუ გაქვთ მოლოდინი რომ თქვენი თამადა დალევს ყველა ჭიქას ბოლომდე ეს არ მოხდება შეიძლება ზოგადად სვავდე კარგად ლიტრ ნახევარს და 2 ლიტრს მაგრამ იმ კონკრეტულ დღეს ვერ დავლიო ვერ მივირთვა და ცუდად გავხდე რაღაცა დამემართოს ჭკუიდან წავიდე სხვის მაგალითებზე მინახავს ეგეთი რამე ხდება ხომ არ მინდა რომ ჩემს მაგალითებს გამოვცადო ამიტომ საერთოდ მარტო მოწრუკვით არა მაგრამ აი ორ სამ ჭიქას არ ვაჭარბებ ხოლმე არასდროს და დარწმუნებული ვარ რომ ბევრი იმ დონეზე გიმეგობრდება რომ აი თხოვენ რომ დარჩი და დალიე და ვიკეიფო და ასე შემდეგ და აი ესეთი შემთხვევები თუ ქონია რომ აი გაგიგზელებია кейფი და ოშა თუ გახსენდება ეგეთი კი ქონია ეგეთი შემთხვევები ოღონდ ანუ აი პირობითად ხდება ხოლმე მოდიან ჩემთან ხშირად თქვენთანაც მოდიან დარწმუნებული ვარ შენთან განსხვავებით ეგრევე ანუ ეს აი კიდე რომ მუშაო მოდი ჩემო ძმა შეუბერო დავლიოთ და ანუ ჩემი პასუხია რომ კი ბატონო ოღონდ მოდი მოურჩები მუშაობას გაიჭრეს ტორტი თქვა სადღეგრძელო და მე დიჯეი რო დაიწყებს დაკვრას მე უკვე შემიძლია თქვენთან ერთად დავლიო და თამადა მოძიში რა ერთი ჩემი ძმა არ გავუკიდო მაგ მაშალას მერე თუთა თაუნკილა არა და მანდა მაინც ისეთი შესახედი ადამიანი მაგ დროს ეხა ჩვენ არ შეგეფერებ ალბათ ბავშვობაში ყოველას ანახი გვაქვს სტანდარტული ქართული სუფრები ბოლოს უკვე რო მარაზმში გადადის თვითონ ის კონდენსია სიმთრალე მერე ვინც ადარი როგორ არის მერე ვიღაც ვიღაცას ეძებს ნუ ეგ არ არის ჩვენი მიმართულება და მე ვფიქრობ რომ ჩვენ თვითონ უნდა ვიქცეოდეთ ისე რომ ეს ყველაფერი არ გადადიოდეს რაღაც ზედმეტში და კარგია რომ თვით შეგნება გვაქვს ადამიანებს იმის მეც აი მაქსიმალურად თელი დღის დაღლილზე ვიცი რომ ერთი ჭიქაც რომ მივიღო იმ დროს ვიღაც ადამიანთან ერთად ბევრად მომეკიდება ამიტომ ხო გარისკვა იმის რომ ადამიანების ბედნიერი დღე შენ რაღაც თუნდაც 1% დააminuso არ შეიძლება. აი ესეთი კითხვით გადმოვდივარ შენთან, რამდენიმე კითხვა დარჩა და უფრო მძაფრდება ეს ყველაფერი. მინდა გაიხსენო ყველაზე ცუდი უხერხული სიტუაცია ქორწილში რა გადაგხდენია. პირველ რიგში ალბათ იღბლიანი ვარ იმ კუთხით, რომ ჩემი კოლეგების უმეტესობისგან განსხვავებით, თან ჩვენ ერთმანეთს ბევრი ვიცნობთ და საუბრობთ ხოლმე ამ თემაზე, არ მქონია ჯერ ჩაგდებული ქორწილები, ანუ რას გულისხმობ ხა? ყოფილა ძალიან ძალიან მაგარი ქორწილები, ყოფილა ნორმალური ქორწილები, ყოფილა სადღაც შუაში, მაგრამ ცუდი ქორწილი ჯერ არ მქონია. ნუ თან იღბლიანი ვარ, თან ალბათ რაღაცა სწორად ვაკეთებ, რო ეს არ ხდება, ანუ ჩემი სულილიც აქ არის. არა, ამას ვერ მოყვები. ჩხუბები ყოფილა, ოღონდ ერთხელ მხოლოდ წარმოიდგინეთ, ისიც ჩემი ბრალი არისო, უბრალოდ მოხდა ესე, რომ კონკრეტულ ლოკაციაზე ქორწილის სტუმრებმა იჩხუბეს უბრალოდ ამ ლოკაციის სტუმრებთან ძალიან ბევრი სისხლი იყო მე დარბაზში შემოვარდნები იყო და მთელი ამბავი მაგრამ განი მოხდა ვითარება ბოლოს შერგება მოხდა სისხლიანი ჩახუტებები და მთელი ამბავი და მაგის მერე დავიწყეთ ქორწილი და არაჩვეულებრივად ჩაიარა ბევრი სტუმრები ყავდა უცხოეთთან და ისინი ბედნიერები იყვნენ სრული ექსპერიენსი მიიღეს რაღაცნაირად გავაშვებთ ეს ხალხი და მიკროფონი მეკავა როგორც ყოველთვის გარეთ არის ეს ყველაფერი და უცებ ეს ტიპი მორბის რა და უცებ წამომემართა ჩემკენ და მორბის და ანუ არ ვიცოდი რა მექნა და მიკროფონს ქონა აი ეს პატარა დამრბილებელი გუბკა რო არის ხო იცით რომ გარეთ ვქარმა და ანუ დგავა რა მიკროფონით თან ეს ტიპი სწრაფად მორბის რა და ანუ რა ვქნა მეთქი რა და მოხსენი ეს რუკა და აი ესე დავდექი რა დრინვიც გავშალე ეს მიკროფონი და ხო მორგოდა უცებ ძალიან კეთრად მოუხვია ეს სხვა ადამიანს შეუტია რა მე მზად ვიყავი რომ მიკროფონი გავამეკენა მინა ეხლა ჩვენ რო ლაპარაკობთ გარდა ძალიან მნიშვნელოვანი დეტალებისა და სასარგებლო ინფორმაციისა ასევე ჩვენი პიროვნება ჩანს ის რას წარმოადგენთ როგორები ხართ მე კი კარგად გიცნობთ და ვიცი როგორი კარგები ხართ მაგრამ ხალხმა შეიძლება ბოლომდე ჯერ არ იცოდეს ეს ყველაფერი და მე მინდა კითხვა დაგისვა ანუ კი შენ და მე გიორგიმ გაავრცელოს როგორც ადამიანმა რომელმაც ცოტა მერე შეაბიჯა ამ სფეროში რატომ ორგანიზატორობა და რა განიჭებს ყველაზე მეტ სიხარულსა და ბედნიერებას ამ საქმიანობაში
რთულ საქმიანობაში, მე დაგითხრა ნერვიულ საქმიანობაში. ძალიან საინტერესო კითხვა არის ხა შენ ცუცარდა სვამდე. არ ვიცი აუდიტორიამ რომ დადეცით, მე ტრენინგებსაც ვატარებ ამ მიმართულებით, როგორ გავხდეთ ქორწილის ორგანიზატორი და აი საკმაოდ ბევრ გოგონასთან მქონია შეხება, რომლებიც ესე ამბობენ, რომ აი ბავშვებიდან გოცნებობდი, რომ ორგანიზატორი ყოფილიყავი, რაღაცა ფილმებს უყურებდი ამის შესახებ და ასე შემდეგ. მე ჩემ შემთხვევაში ესე არ ყოფილა, რაც უნდა გასაკვირი იყოს. აი ხა ამას არ მოყვები, როგორ აღმოჩნდა სფეროში და ასე შემდეგ, მაგრამ მაგას მე ორგანიზაციაში დაპატიჟებ. მე რეგად იქეთ მოყვები. არ ჩაუღმავდები რომ აი რა მაგარია, რომ ბედნიერებას ვაკეთებ და ბლა ბლა ბლა, ეს ყველა მისის რომ როგორ მნიშვნელოვანი და ემოციურია, რაც აი ძალიან დიდი მოტივაციით მავსებს და ძალიან დიდი ენერგიით მუხტავს, არის ის რომ მენდობიან, ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის. აი მაგათაც არის რომ უგზავნი რომ აი აირჩიე ვიზაჟისტის სიტყვაზე, აირჩიე ფოტოგრაფი და მეკითხებენ ანუკი შენ რომელი გინდა რომ ავუყანო, შენ რომელი მოგწონს და აი მართლა ეხა დამბურწყა, იმიტომ რომ აი ესეთ რაღაცას რომ მეუნებიან, ჯერთ ვიბნევ, იმიტომ რომ კიცი ბევრ კარგთან თანამშრომლობ და ეს რთულია რომელიღაც არჩიო და ხელი დაადო და შენ გადაუწყვიტო ვინ ეყოლება ფოტოგრაფი, რა თქმა უნდა მე ამას არ ვაკეთებ, იმიტომ რომ ყველა ინდივიდუალად ირჩევს, მაგრამ აი ის მომენტი რომ ის ადამიანი იმ დონეზე მენდობა რომ მის მნიშვნელოვან დღეს უნდა რომ მე ავირჩიო ვინ უფრო უკეთეს იქნება მისი ქორწილისთვის და ის ამაში ხედავს არა იმ მომენტს რომ მე ამ ფინანსური ინტერესი მაგ ან რაღაცა კომერციულად ვიყურებ ამ ყველაფერს, არამედ მასავით ვღელავ ამ ქორწილზე, მასავით მნიშვნელოვანია ეს ყველაფერი ჩემთვის და აი აქედან გამომდინარე მანდობს ამ გადაწყვეტილებას, აი ვთვლი რომ ეს არის ჩემი ძალიან დიდი მიღწევა ალბათ და ძალიან ამაყი ვარ ამით ნამდვილად, რომ ამ ეტაპამდე მოვედი ცხოვრებაში და ალბათ მართლა რაღაცას შენის არ იყოს, რაღაცას სწორად ვაკეთებ, რადგანაც ადამიანები ესეთ გადაწყვეტილებებსაც კი მანდობენ და მე მინდა ვთქვა, რომ ეს 10-მაგი და 20-მაგი პასუხისგებლობით მავსებს, იმიტომ რომ სხვანაირად შეუძლებელია ის შედეგი დადო, რასაც აი ჩვენს გვერდზე გადმოდიხართ და ხედავთ. არ არის საუბარი, რომ ეს არის ჩვენი რაღაცა სამუშაო და რაღაცა შემოსავლის წყარო. ეხლა რომ შემოდიხარ ანუკის გვერდზე და რაღაცები რომ დევს, ხალხი ეგეთ ფოტოებს რაღაცთან იწერს და დებს. ანუ ეგეც ძალიან მნიშვნელოვანი დეტალი არის, რომ როცა შენ ეს ჯადოქრობა შეგიძლია გააკეთო, ამას ხო ჭირდება გამოცდილება და არა მარტო გამოცდილება, ადამიანები ამ სფეროდან პატივს უნდა ქცემდნენ და უნდა მოდიოდნენ იმ რისკებზე, რაც შენ უკვე ჩათვალე რომ უნდა გარისკო. ადამიანები პატივს ცემენ ანუკის და ანუკისთან მუშაობა ყოველას უხარია, მარტო იმიტომ რომ იმ დღეს რაც ხდება იქ და რა პოზიტივიც არის, მაგ პოზიტივით მე პირადად პირველ დღეს უბრალოდ მეგონა რომ აი ეს რაღაცა მეთქი ხა სადღაც დამთავრდება. იცი რას გამომდგა? იმ გამოწვევებს რომლებიც გზრდიან და უკეთესებს ხდიან. აბა რა, მაგის გარეშე ყველაფერი ხდება მოსაწყალი. აი ერთი რაღაცას თქმის საშუალება რო ქონდეს წვილისთვის, რას ეთყოდი? შეეცადეთ, რომ ქორწილის დღეს შეაჩეროთ წამი, აი არ ვიცი რამდენად სწორად გაიგებთ ამას. დატკბეთ ამ მომენტით. შეირგოთ ის, რაც თქვენ სირგულ ხდება და აღიქვათ, იმიტომ რომ ძალიან რთულია. ქორწილი არის, აი სულ ესე ამბობ, ერთი წამი. გასაგებია ფოტო ვიდეო დაგრჩება, მაგრამ აქაც რა დაგრჩეს ეს ყველაფერი. აი ამას ვუსურებ ყველა წვილს. წვილებო, ვინც გვისმენთ ახლა ამ პოდკასტზე და ვინც გვიყურებთ, დაუჯერეთ, ძალიან კარგი რჩევა იყო. დაახლოებით 3 საათი აქ ვართ და მოკლედ კადრს იქეთათ, ძალიან ბევრი თემა განვიხილეთ. იო, მოკლედ ესეთი ამბავი გვაქვს ჩვენ გადაცემის ბოლოს, სტუმარი ტოვებს კითხვას და არ იცი ვინ არის შემდეგი სტუმარი, ოღონდ ამ სფეროდან არის რა თქმა უნდა. კითხვა იქნება ესეთი: ქორწილის მსვლელობისას რომელია შენი საყვარელი კომპონენტი ქორწილში? ჭამის დასახელება არ შეიძლება. დავიდა ჩვენი გადაცემა, ბოლო წამებს ითვლის და ჩვენ მაქსიმუმად ვცდილობთ რომ არ დავამთავროთ. გიო, როგორ იყო ჩვენთან, როგორ მოგეწონა გადაცემის იდეაზე, ვიცით უკვე შენი აზრი და როგორ გზნობთ? თვითონ პროცესი როგორ იყო, როგორ ჩაიარა და როგორი რა სურჩევ მოვიდნენ თუ პროსტა არა ძმაო, ცალი როგორ ყოფილი ხარ? ძალიან ყოფილი ვარ. აი რა, მეგობრებთან ერთად ვიჯექი და ვლაპარაკობდი იმ თემაზე, რომელ რილი თემითაც ვცხოვრობ, ვმუშაობ, ჩემი ცხოვრების დიდ ნაწილს
მოიცავს სასარგებლო გამოცდილება იყო ჩემთვის ხა ეს ყველაფერი. მადლობა დაპატიჟებისთვის. მადლობა შენ რომ მოხვედი და დაგთანხმდი. შოუს არ ვაკეთებთ. აქ არის მნიშვნელოვანი რომ ჩვენი ემოციები გაიზიარონ ადამიანებმა და იმედია რომ რაღაცაში დავეხმარებით რა. თქვენ კი ერთი რამ უნდა გთხოვოთ მეგობრებო, გამოიწეროთ არხი და რავი, რაც შეიძლება მეტმა ადამიანმა დაგვიწეროთ კომენტარებში ის კითხვები, რაც გაინტერესებთ. ველოდებით მაქსიმალურად თქვენგან უკუ კავშირს და დაგვიწერეთ თქვენი აზრი გულახდილად, გულწრფელად, იმიტომ რომ ეს არის პირველი გადაცემა. აუცილებლად დაგვიწერეთ ეს კითხვები და შემდეგ სტუმართან და იმის შემდეგ სტუმრებთან და ასე შემდეგ აუცილებლად გავითვალისწინოთ და შევეცდებით რომ ამომწურავად მოგაწოდოთ ინფორმაცია ამ სფეროსთან დაკავშირებით. დიდი მადლობა ვინც გვიყურებთ. მადლობა ჩემს სოლს რომ აქამდე უყურებთ ამ გადაცემას. აქამდე შეგორჩა. მადლობა. მოდი ვარ კურსეს ამოვიღებ. მომავალ შეხვედრამდე კარგად. კარგად. კარგად, მეგობრებო, დაგემშვიდობა.